Lafancurșii dați ordrian ispe operații și de ghebi, video masala heo, video da da upuli cartul ispe razmelebi. Metri arhiz excluziuri masala adgilidan saidanat, hutia halgaza da gaucinarda. Nechal mi-o dit susta dimat glas, sadat, mahalgaz de bis, scata se vom mohta șaura. Și în dabru nebulim, zeu le vidam ati istoria rasua bian la pancurși. Ubral dama daina se salva, te se miro mediot ne zeu, da. Agis gulis ca eu, am zis, am argah mă ure bulu, am ajupi, am meti arapuri magati, zeu la tapana, da, agat magati, da, hoțua, agat sa iete. Am zis. Carga de ecteu, de nu s-o fel și eu, s-o fel și ca fie mult să mă teravi ceva. Da, bine, bă, să-ți upire, nu cam cam mult. Ძალიან კარგად ეპყრობოდნენ, საჭმელსაც აჭმევდნენ, ტანსაცმელიც მისცეს. დაგროვდა იმდენი და იმაზე მეტი, რაც საკმარისია იმისთვის, რომ ეს არჩევნები არ შეიძლება ჩაითვალოს არც ერთ შემთხვევაში, არც დემოკრატიულად და არც სამართლიანად. დიდინა ივანიშვილის ექვსპუნქტიანი მიმართვა და პასუხისგებლობა, რომელიც ხელისუფლებასა და საერთაშორისო საზოგადოებას ეკისრება. Ivanișulis expulși arce tipuncti arare siseti romelic arare sa cartolos canon de blubași gazele. Metic si tot bro in expulși tot canoni și esrulebos. Expunctiani mimartua acțiuni represie bișem de cvizina Ivanișului. Dresul meu a țărs hăl să arceune bișe de gebis aghiare bis valde bulebas. Tu heli supleba mismir și etava zebulți în adebas de atahudeba. Dreunde liganți ha debit pasus gebluva martoli partii izgarda arceune bis samartli în gare mă și ceatare baze sarte și orso sazuga doeba să țechis reba. Ivanișului scuis tore da sa ulcis poziția erta de arti mecanismi romul sa țagașului în gare scauțos. Tunța sa agașului scheli supleba cu dres am vopsuars. Saham tipu auditi sa dam gelo operație bișe cere baze emigrația și copii mocalache, bistuis arceunepși monățile, obisuz drumul ca pazada, satelitul tepșep ze șezul duis mohsnaze. Da, grov, da, imdeni, da, imaze medi, rat, sakmarisia, imistuis drumul ca arceunepși, ar șeile, bacea itol, s-ar ce ce-mi tuași, ar democratiul, da, ar samatlian. Coaliția, cartul iot snabis lider, mes arteșeris, o tana megobrobas, expunct, iani mimar toaga ugzeune, da, sa parlamentul arceunepis, ca alba bizgan, tam sa vii mecanismi sa mokme de vestrova. Bidina Ivanișulis Ganscha de Bidina Ahmdak Shemtrovași, arceunepis legitim uroba, ečkește atgeba, telib, asuhis greblobak, i sa cartulos, heli suplebas, da, egisreba. Dau un obliv șecer de სახელმწიფო audit, sam sahuris inițirebit gamot anilic ala jarimis, adarisetu sancții sahsruleba. სახელმწიფო audit, sam sahuris mir coaliției și mosaule biden de harge biden amoiricos istanha, romaltak avșeric coaliție și șemaval partieptan araristea de sturebuli. Șeiknas ala piroba imistisrom emigrație și opma sakartolos mokalake mamua herhon arceune și monazileoba. Moixnas ala dabruk olebak erze companie bis mir musahleoba și satelituri tepșebis gasar celeblad. Utrebatașorisi comisii șemat gamoba și șevides coaliției armamat. Შეიქმნა სამოქალაქო სექტორის მიერ შეთავაზებული ქცევის კოდექსის დაცვის ქმედითი მექანიზმი. Თუ ხელისუფლება გააგრძელებს და არ დაემორჩილება არც საერთაშორისო თანამეგობრობის მოწოდებას და გააგრძელებს ამ კუთხით ჩაიტანს ამარჩევნებს, რა თქმა უნდა, არჩევნ ვაღიარებთ და არც საერთაშორისო თანამეგობრობა ასეთ ჩატარებულს, შესაბამისად მათ არავითარი რესურსი იმის იქით არ გააჩნიათ და მიიღებენ უარეს. Coaliției liderma mediestan gamosulamde mimartva diplomatiur corpus gaatsno. Ekspunktiani dokumentis garda mimartva și saubariec ina sarchevno periodchi arsebul dargoeobsa da coaliției tsevrobis cineagdeg ganxorcielebul politikur demnaze. Diplomatebma kartuli otsnebis ofisi ukomentarot datoves. Bidzina Ivanishvilis preskonferenciidan randomime saatshi ki tsnobili gaxda rom khelisupleba misi pirobebis gatvalisinebas arapirebs. Ხელისუფლება არ ეთანხმება ძალიან ბევრ ტყუილსა და სიხალბეს, რაც ულტიმატუმის სახით არის წამოყენებული. რას გეითვალისწინებს? რა უნდა გავითვალისწინოთ? ის, რაც ბუნებაში არსებობს, რომ შეგნებულად ხდება ერთი პარტიისთვის ხელისშესლა საარჩევნო კამპანიის ჩატარების დროს. გაბაშვილისგან განსხვავებით, ექსპერტები კოალიციის ლიდერის მოთხოვნების სამართლიანობაზე საუბრობენ. არც ერთი პირობა, ჩემს აზრით, გაუგებარი და მიუღებელი არ უნდა იყოს უპირველესობისა ადრესატის ამ მიმართვის საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის. Ivanishvilis expulși arce tipuncti arare siseti romelic arare sakartvelos kanondoblobashi gazeli. Metic is tot bro im expulși itkhos kanonis shesrulebas. Ekspertebi pikroben, koalitsiis lideris shetavazebuli tamashis tsesebi archevnebis meore dges arasesurveli protsesebis daqebisgan prevenciis mtsdeloba.
Otsamde sheraghebuli piridan 11 mokuli danarchenebis kvali am droistvis dakargulia. Khelisupleba atskhadebs rom 11 gvami napovnia da isini muslimanuri tsesit unda dagdzalon rats imas nishnabs rom qvala madgani am droistvis uke dasaplavebuli unda iqos. Mokhta tu ara mati identifikatsia am dronde ar konkreteba chilo kavkasis romeli respublikebidan iqnen sheraghebuli jgupis tsevrebi da ramiznit iqnen shemusulebi. Ertadert irats gartselda ganadgurebuli jgupis amsakhveli video masala sats banakistvis saqiro qvala atributi chans sheraghaba ghamis khedvis khelsats Obi sadzile tomrebi qurani rukebi da kavshirgabulobis sashualebebi aseve tsxedrebi romlebsats sakhi ak dafaruli საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო ლაპოტის ხეობაში სპეცოპერაციის დროს დახოცილი შეიარაღებული ჯგუფის წევრების ამსახველ ვიდეო მასალას ავრცელებს. ვიდეო კადრებში ჩანს საბრძოლო მასალა და კავშირგაბმულობის საშუალებები, საძილე ტომრები, რამდენიმე ყურანი, რუკები და თავად ცხედრები, რომლებსაც სახე დაფარული აქვთ. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური წარმომადგენლის განცხადებით, დაღუპულთა ცხედრებს მათი რელიგიური მრწამსის შესაბამისად დაკრძალავენ, თუმცა შოთახიზანიშვილს არ დაუკონკრეტებია დაკრძალვის ადგილი. თეთრი წევის გვამი არის ნაპოვნი. Unde vă găsesc gardasrulii am tătmeti adamieni stăgzeva măcte mati religiuri în țansu și sărba misat. Sopel Lapan Kurizm Tchaurable Bikobian Rombrogor Smat Sheit Vashei Arahe Bulic Gupizer Terti Teori Kartula Tsao Brobda. Amuna Olis Garda Raime Konkretului Oficial Urigan Tchadeba Dahupule Biseuron Ulikutuni Lebise Sahe Pamdrom Diarga Ketebula. Fidvet Gansian Gupiru Aipanesak Sopel Nanert 3 km. Tu ai cu ane zeu, mi-a cadat un agat asul lucru nesazgurze. E ce mi-a cadat sian cu pivini, o, s-a dat urebi, ne nerasam bogin. Nu, nu, aici zahien ce ne bi unen. Კითხვები აქვს გენერალთა კლუბში, სტადარიგის ოფიცრები აცხადებენ, რომ საზოგადოებას ამ დრომდე შეიარაღებული ჯგუფის დახოცილი წევრების შესახებ დამატებითი ინფორმაცია არ მიუღია. სად გაქრა ის ხუთი ტერორისტი, თუ ის ექვსი ტერორისტი, რომელსაც ალღა ჰქონდა შემორტყული ჯერ კიდევ გუშინ. Არსებობს ვარაუდი, რომ შეიარაღებული ჯგუფის რამდენიმე გადარჩენილი წევრი შესაძლოა ხეობაში იმალებოდეს. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, მათი ნაწილი რუსეთის ფედერაციის მოქალაქეა ჩრდილო კავკასიიდან. ამ დრომდე არც საქართველოს და არც რუსეთის სამართალდამცავ სტრუქტურებს არ დაუდასტურებიათ. გავრცელებული ინფორმაცია თითქოს დაღუპულები იმირად კავკასიის დაჯგუფების წევრები არიან. Ერთადერთი ინტერნეტ წყარო, რომელიც ამ ცნობას ავრცელებს, დაღესტნური ვიდაღესტან კომია, რომელიც წერს, რომ ქართველი სპეცსამსახურების მიერ მოკლული 11 ადამიანი დაღესტან ვილაიეთის დაჯგუფების წევრები იყვნენ, რის გამოც საქართველოს შურის ძიება ემუქრება. Nu aqt imedi rom muslimta sisqlis sanatslod rusebis ketilganqobas moipoveben. Amgvari mokmedebebit kidev ert mters gaichent, romelis shurs sastikadi dzieps. Dagestan vilayeti imirat kavkashi shemavali dajgupeba imirat kavkaski doku umarovi khemtsvanelobs, tumtsa masan mastan asotsirebul internet portal samdromde sheiaregebuli jgupis kutnileba ar daudasturebia. Atom arcidebian zevlobidan gatavisuflebuli akhalgazdebi kamerebis cin sopel Lapanquris khuti mtskhovrebis sakhlebshi politsiam tsukhal daabruna. Komentars mediastan agarts akhalgazdebis ojakhis istsevrebi aketeben romlesats 2 dghis manzilze khelisuflebis versiashi echvi shekhkondat. Mediastan mkhod erti akhalgazdis deda saobrobs da gatatsebis versias gamoritskhavs. Metskhri arkhis gadamghebi jgupi dghesi madgilzats imqopeboda saidanats ofitsialuri versiit akhalgazdebi gaitatses. Adgili 7 kilometrit aris dashorebuli sopliidan. Mesaj gile, o să vă rog. Am să vă rog, dar să se atrimi într-o mtua de șetus, da, care ți-a scris dantat, da, actiaru a chihonin în teritoria asta. La Pankurele, ახალგაზრდების გაუჩინარების ადგილს დღეს მეცხრე არხმა მიაგნო. Ჟურნალისტ გიორგი მანჯავიძეს და ოპერატორ გიორგი უგრეხელიძეს ლოპოტის ხეობაში მეგზურობა ადგილობრივმა მცხოვრებმა გაუწია. Როგორც ინფორმაცია ვრცელდებოდა, არაყიანი ბოთლი იყო დამსჩალი, ჩიქები იყო დამცალი, დასხმული იყო არაყი, პური იყო დამცალი, ბოთლი აქ არის, არაყიანი ბოთლი. ოფიციალური ვერსიით, ხუთი ახალგაზრდა შეიარაღებულმა პირებმა ჯერ მძევლად აიყვანეს. მესაზღვრეები ჩანაცვლების შემდეგ კი გაათავისუფლეს. თელავის პოლიციაში გატარებული 2 დღის შემდეგ სამართლა დამცველებმა ისინი სახლებში წუხელ დააბრუნეს. ახალგაზრდები ჟურნალისტებთან არჩინდებიან. კახეთის საინფორმაციო ცენტრი ერთ-ერთი ლაფანყურელის თამაზ გამიერაშვილის დედამ განუცხადა, რომ შეიარაღებული პირები მიშულს არ დამოკრებიან. საპირისპიროს ამტკიცებდნენ ახალგაზრდები შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ვიდეო მასალაში. მათთან ყოფნის დროს კაცრად გაგაფრთხილეს. Tu gakceva შევეცდებოდით მოკლავდნენ. Არავინ არაფერს არ გვემუქრებდა. დაჭერის წუთიდან არავინ არაფერს არ გვემუქრებდა. ფჭირდებით და всё გაჩუმდნენ და თქვენ არ ალაპარაკო, ჩვენ არ ალაპარაკო. დამთავრდეთ, ი არის ეგრე. Ну, არანაირი მუქარ არ ყოფილა. Абсолютно, абсолютно გამორიცხულია ყველა ვერსია ეგ. ეკურობოდნენ ძალიან კარგად.
მშობლები რო არ ეპყრობიან შვილებს, ისე ეპყრობდნენ ისინი მაგ ბიჭებს რა. იმასაც ამბობენ რომ კარგად მოიქცნენ. იმასაც ამბობენ რომ ფული წაჭუქეს და მე არ მინახე ეგენი. აი, ეს მე შემიძლია. შვილის დაბრუნებამდე ჟურნალისტებთან საუბრისას ოფიციალურ ვერსიას ეჭქვეშ აყენებდა ერთ-ერთი ახალგაზრდა, სტატო ღოღოლიშვილის მამა. ვერსიას რომ მიტოვ გზაებნა და გამურიჩული. გამურიჩული მსგავსი არ შეიძლება მოხდარიყო. მოხდა გატაცება. ან გატაცების ინსცენირება. უფრო სავარაუდოა მსგავსი. შინაგან საქმეთა სამინისტრო ლაფანყურელ ახალგაზრდებთან დაკავშირებით მხოლოდ ერთი ვიდეო მასალის გავრცელებით შემოიფარგლა. გადაცებული ხუთი ახალგაზრდიდან ორი ყვებოდა, რომ 15-მდე შეერეგებულმა პირმა დინარის პირას მძევლა დაიყვანა. სპეცრაზმელი, რომელსაც ორი დღის მანძილზე ოჯახის საავადმყოფოებსა და პროზექტურებში ეძებდა, დღეს სახლში მიასვენეს. არჩილ ჩოხელის ახლობლებს არავინ ოფიციალური სტრუქტურებიდან, მათ შორის არც გარდაცვლილი სპეცრაზმელი სამსახურიდან არ შეატყობინა, რომ ის სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს დაიღუპა. მსოფლიო ჩემპიონის გარდაცვალების ამბავი მათ ტელევიზიით შეიტყვეს. მეცხრე არხთან კონტაქტი დაღუპული სპეცრაზმელის ოჯახმა მას შემდეგ შეწყვიტა, რაც მცხეთაში უცხო პირები გამოჩნდნენ. თითქმის ორდღიანი ლოდინის შემდეგ არჩილ ჩოხელის ცხედარი ოჯახში მიასვენეს. ჩოხელი ლოპოტის ხეობაში დევნის ოპერაციისას დაიღუპა. სპეცრაზმელის დაღუპვის შესახებ ოჯახსთან ათესავებს ინფორმაცია დღის 12 საათამდე არ ჰქონდათ. პროზექტურაშიც ვიყავით, გორშიც ვი, დავრეკეთ ყველგან, აბსოლუტურად გუდუშაურშიც, აბსოლუტურად არსად არ არის მიგვამის, არსად არ არის. და არანაირი ინფორმაცია. დღეს სამსახურებრივ მოვალეობა სადაც ასრულებდა, იქ ასიო დედა წავიდა სამსახურებრივ მოვალეობის შესასრულებლად და იქ უთხრეს, არანაირი ინფორმაცია არ აქვს და თქვენ ტელევიზორს უყურებთ და გაიგებთ ყველაფერს. ჩავედი შვილის მოსაძებნად იმის სამსახურში, ვილო კაცი შვილი არავინ არ იყო იქ და ხვეწები ბიჭებს ჟამი ყონეთ უბროსთანა. ოჯახმა ევროპის, მსოფლიოსა და საქართველოს მრავალგზის ჩემპიონის გადმოსვენების შესახებ ინფორმაცია მხოლოდ მას შემდეგ მიიღო, რაც მათთან ცხეთის გუბერნატორის მოადგილე გივი ამირხანაშვილი მივიდა. ოჯახმა იცოდა თვითონ შევატყობინოთ, ეს სიტუაცია ისე იყო, რომ ვერ გადმოდიოდა იქიდან ჯორისველიდან, გუშინ გადმოსვენეს ველზე და სერტფენდ გადმოსვენეს თელევანდე და მოსვენებენ იქიდან. მეთხრეს რომ დღეს გადმოასვენებენ და 12 საათზე გითხრეს რომ დაახლოებით 4-5 საათში ესე პრობლემა გააპატიოსნებენ, ალბათ გააპატიოსნებენ, ესე მოიყვანენ. მიუხედავად იმისა, რომ დაღუპულის ოჯახი ჩვენს გადამღებ ჯგუფს მუშაობას არ უგზავნებდა, რამდენიმე პირთან საუბრის შემდეგ ნათესავებმა ტერიტორიის დატოვება მოგთხოვეს. როგორც ადგილობრივები პირად საუბარში ამბობენ, მათ ეს გადაწყვეტილება კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლებთან საუბრის შემდეგ მიიღეს. არანაირი პრობლემა არ ყოფილა აქამდე, რომ ჩამეწერა. ხო ჩაწერი აქამდე ეხლა. ხო და უბრალოდ ვარ ადამიანი, გელაპარაკები, ადამიანად გელაპარაკები, გამიგე ხო? ამდენი ხალხი ხო და უხუცეს ხალხი ზის. ანუ არ დავრჩე და წავიდეთ? წადი. მიზეზი მითხარით რატომ? არაფრის გულ, აი წადი. გუშინ გვიან ღამით გადაასვენეს სამტრედიაში კიდევ ერთი დაღუპული კაპრალი ვლადიმერ ხვედელიძე. ლასვის კარგი იყო ახში და ავეცინე. ანუ რუსეთში სამლოდა და ამთავრა და რომ ჩამდიოდა და რაღაცა კარგი შეხვედრა უკონდა და დილიდან ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში ლოპოტის ხეობაში დაღუპული სოლომონ ციკლაურის ექსპერტიზა მიმდინარეობდა. გარდაცვლილი დაახლოებით 6 საათზე სიონის საკათედრო ტაძარში გადაასვენეს. ლოპოტის ხეობაში დევნის სპეცოპერაციისას ოფიციალური ინფორმაციით 3 ქართველი ძალოვანი დაიღუპა, 5 კი დაიჭრა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ლოპოტის ხეობაში ჩატარებული სპეცოპერაციის დროს გადაღებული კადრები და იმ მესაზღვრის კომენტარიც გავრცელა, რომელიც ლაფანყურში გატაცებულ 5 ახალგაზრდას მძევლად თავად ჩაენაცვლა. როგორც მესაზღვრე ყვება, თავის თანამშრომლებთან ლოპოტის ხეობაში 5 ახალგაზრდას ეძებდნენ, როდესაც შეერაღებული დაჯგუფების ჩასაფრებაში მოყვნენ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ასევე გავრცელა იმ პოლიციელის კომენტარი, რომელიც მძევლების გაცვლაში მონაწილეობდა. მათ შემოარტყეს ჩვენს ავტომანქანას ალყა, რომლებიც იქნებოდნენ დაახლოებით 10. ძალით გადმოგვიყვანეს მანქანიდან და გვითხრეს, რომ ჩვენ ვიყავით მძევლება დაყვანილი. ამის შემდეგ გამოჩნდნენ უფრო კიდევ მეტი შეიარაღებული 10 წევრები და ეს 5 დაკარგული მოქალაქე. მე მათ ვთხოვე, რომ ესენი მათთვის იქნებოდნენ ზედმეტი პირთი სატარებლად, რადგან მე ვიყავი აქ
სასაზღვრო პოლიციის წარმომადგენელი და ამ სექტორის უფროსი, მე უფრო ღირებული ვიყავი მათთვის და გაეთავისუფლებინათ მძევლობიდან ჩემი თანამშრომლები და ეს ხუთი მოქალაქე. ღირებული იქნა გადაწყვეტილება, რომ მათთან მოსალაპარაკებლად მისულიყო შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი. ოფიცერმა განუცხადა შეიარაღებული ჯგუფების წევრებს, რომ გაეთავისუფლებინათ დაკავებული მესაზღვრე, ვინაიდან იგი იყო მისული მათთან მოლაპარაკებლის საწარმოებლად და მხოლოდ მესაზღვრის გათავისუფლების შემთხვევაში იქნებოდა შესაძლებელი მოლაპარაკების დაწყება. ამაზე შეიარაღებული ჯგუფების წევრები დათანხმდნენ, გაათავისუფლეს მესაზღვრე და დაიწყო მოლაპარაკება. ოფიცერმა მათ განუცხადა, რომ აუცილებლად აღნიშნული სიტუაციის შესახებ უნდა მოეხსენებინა ხელმძღვანელობისთვის ტელეფონით და მოითხოვა იმ ადგილას გასვლა, სადაც იყო მობილური კავშირის საშუალება. დათანხმდნენ, მაგრამ თან გააყოლეს ორი შეიარაღებული პირი. ოფიცერი გაემართა წინასწარ შერჩეული ადგილისაკენ, სადაც შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცრაზმის მიერ მოწყობილი იყო ჩასაფრება. აღნიშნული ჩასაფრების შედეგად შესაძლებელი გახდა ერთ-ერთი შეიარაღებული პირის ლიკვიდაცია და აღნიშნული თანამშრომლის გამოყვანა. რუსეთ საქართველოს საზღვრის დაღესტნის მონაკვეთზე მიმდინარე ოპერაციის ძირითადი ფაზის დასრულებაზე ესაუბრა დღეს მიხეილ სააკაშვილი ყვარელში თავდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროების წარმომადგენლებს. მისი განცხადებით მსგავსი ოპერაციის ჩატარება ბევრ ქვეყანას გაუჭირდებოდა. დღესვე სააკაშვილი სოფელ ლაფანყურის მოსახლეობას შეხვდა. ლაფანყურში წასვლამდე კი ის ლოპოტის ხეობაში დაჭრილების მოინახულა. ვინც ეს ყველაფერი დაორგანიზირა, მას რამდენიმე ამოცანა ჰქონდა, მე ფიქრობ ერთი იყო მათ შორის ჩვენი საბრძოლო მზადყოფნის გამოცდა. ასე შეაფასა დღეს ლოპოტის ხეობაში ჩატარებული ოპერაცია საქართველოს პრეზიდენტმა თავდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროების ხელმძღვანელ პირებთან შეხვედრისას. პრეზიდენტის თქმით, მეორე ამოცანა სწორედ პროვოკაციის მოწყობა იყო, რომელიც არ გამოუვიდათ. იქითა ჩვენი ძმები არიან ქეციქით, მაგრამ ჩამოვიდნენ როგორც ყოველ სტადიონზე შიდობიანად, სამეგობროდ, სავაჭროდ, საურთიერთოდ, სუფრაზე დიდი სიამოვნებით ყველას მიიღეთ, მაგრამ ეხა იარაღით გამოვისენებ, ვისაც მინდა დავიჭერ, ვისაც მინდა ავიყვან, რასაც მინდა ვიზამდა, თქვენ არაფერი აკნათ. ეს ვის ინტერესებს შედის, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. ჩვენი მტრის. დღესვე მიხეილ სააკაშვილი ლაფანყურის მოსახლეობას შეხვდა. პრეზიდენტის თქმით, ურთულესი სპეცოპერაციის დროს ქართველი სამხედროები მოსახლეობის უსაფრთხოებისთვის გმირულად მოიქცნენ. პოლიტიკასთან დაკავშირებით თქვა, რომ გეშინიათ, ჩვენ ქვეყანაში მდგევართ და ვერ გამედავს, რომ აი თებსაკეთ ვინმე გადმოგდეს. ის ხუთიასა ახალგაზრდა თუ იყო პრეზიდენტთან? იქ არის, იქ იყვნენ. სიტყვა თქვა გადრევა ძალიან. ძალიან მაგარი ბიჭი, ეს ორი მედალი აქვს მიღებული ხელი მამუშობისთვის. აი ეს ბიჭები დღეს საქართველოს. ლაფანყურში წასვლამდე მიხეილ სააკაშვილმა ლოპოტის ხეობაში დემნის ოპერაციის შედეგად დაშავებული სამხედრო ზურაბ ზურაბიშვილი ჯანდაცვის მინისტრთან ერთად მოინახულა და გადარჩენა მიულოცა. გორში ვიყავ პრეზიდენტო. და ბიჭები იქ აქვს, ოთხი არიან ეს კანგზე და სამივე ნაოპერაციები ეს პალატაში არიან და ასევე მხნეთ არიან. მიხეილ სააკაშვილის განცხადებით, ზურაბიშვილის გადარჩენის ოპერაციისას ორი ადამიანი დაიჭრა. ამავე ოპერაციას შეეწირა ექიმი ვლადიმერ ხვედელიძეც. ლაფანყურში რჩება ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია. რა მდგომარეობა ამ დროისთვის ლოპოტის ხეობაში? ბოლოცნოებს ის პირდაპირ ეთერში მოგვაწვდის. იმედა, ხელისუფლებამ ოპერაციის ძირითადი ფასა დასრულებლად გამოაცხადა, რჩებიან თუ არა სპეცრაზმები ხეობაში და რა მოქმედებები მიმდინარეობს ამ წუთებში? ია ოფიციალური ინფორმაციით, ლოპოტის ხეობაში სპეცოპერაციის ძირითადი ნაწილი დასრულებულია. ნაპოვნია დივერსანტთა ჯგუფის 11 წევრის გვამი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მათი ნაწილი რუსეთის მოქალაქეები არიან ჩრდილოეთ კავკასიიდან. ოპერაცია ამ დრომდე გრძელდება და სამართალდამცველები შეერაღებული დაჯგუფების რამდენიმე წევრს კვლავ ეძებენ. თუმცა ლოპოტის ხეობის სპეცოპერაციასთან დაკავშირებით კვლავ პასუხგაუცემელია უამრავი შეკითხვა. მაგალითად, როდის და როგორ გადმოვიდნენ საზღვარზე დივერსანტები, ასევე როგორ გადალახეს რუსეთისა და საქართველოს საზღვრები, რა მოთხოვნები ჰქონდა დივერსანტებს, როცა მათ ხუთი ახალგაზრდა მძევლად დაიყვანეს. ისეთ რომ დღეს პრეზიდენტი სააკაშვილი ლოპოტის ხეობაში იმყოფებოდა, შემდეგ კი ლაფანყურის მოსახლეობა შეხვდა, თუმცა მისმა ესპორტმა ისე აუარა გვერდი ჟურნალისტთა მთელ კორპუს, რომ სურვილი არ გაშენია ჟურნალისტებთან მისულიყო და საზოგადოებისთვის საინტერესო შეკითხვებზე პასუხი გაეცა. ვიტყვირობ, ჩვენ დაახლოებით 150 მეტრის მოშორებით ვიდეთით იმ შეხვედრიდან, რომელსაც მიხეილ სააკაშვილი მოსახლეობასთან მართავდა და უფრო ახლოს მისვლის საშუალება ჩვენ ნამდვილად არ მოგვეცა. იმედა, ამ წუთებში დატოვეს თუ არა სოფელი შენაერთებმა? ჩებიან ისინი ამ წუთებში სოფელში თუ არა? არა, სოფელი არ დაუტოვებია შენაერთებს. მთელი დღის
მთელი დღის განმავლობაში შედის და გადის კოლონა და ასე რომ ვთქვათ რომ სოფელი დატოვეს ეს არ იქნება სწორი. მადლობა, ეს იყო იმედა დარსალია და პირდაპირ ჩართვა ლოპოტის ხეობით. Კონკრეტულად 19:09 საათზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლია რადიო უცნობზე FM 98. მართველი პარტია წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში დაგეგმილ ყრილობაზე, რომელიც 1 სექტემბრის ნაცვლად 8 სექტემბერს საქართველოს 11 ქალაქში ერთდროულად გამართება, თავისი აქტივისტების ტრანსპორტირებას ყვითელი სამარშრუტო ტაქსებით გეგმავს. ინფორმაცია სამ შესახებ თავად სამარშრუტო ტაქსის ძღოლები ადასტურებენ, მათი თქმით იგეგმება 400-დან 1000 ერთეულამდე სამარშრუტო ტაქსის მობილიზება, თუმცა ნაციონალურ მოძრაობაში ამ ინფორმაციას უარყოფენ. Vitali სამარშრუტო ტაქსების მძღოლები პირად საუბრებში ადასტურებენ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ მათ უკვე დავალებული აქვთ საქართველოს მსხვილ ქალაქებში რაც მოძრაობის აქტივისტთა გადაყვანა. Garajis uprosebi azleven bzanebas, kho? Ki, ise vitsi dro midia, mara zusti informatsia roga khalakebshi, zugdidi vitsi da danachit. Kho khalsa gamos da ite. Zugdidi de batovetes, absolut. Odi dges gugu. A, dges kha. Kho, dges kha, kho, kho, kho. Dges bor nakhva. 400 midis kho, mara uqeniat ik, kho kanajava. Aktivistita სხვადასხვა ქალაქებში ყვითელი სამარშრუტო ტაქსებით დაგეგმილ ტრანსპორტირებას მართველ პარტიაში კატეგორიულად უარყოფენ. პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც თქვენ ავრცელებთ არასწორ ინფორმაციას, შესაბამისად მოგიწოდებდით ჯერ გადაამოწმოთ ინფორმაცია და მერე გაავრცელოთ ასეთი სახის არასწორი და მაყურების შეცდომაში შემყვანი ინფორმაცია. მე არ ვადასტურებ ამ ინფორმაციას. შეფასა თბილისის მიკროავტობუსში ინფორმაციას იმის შესახებ, იგეგმება თუ არა ყვითელი ავტობუსები 8 სექტემბრისთვის. ყრილობებზე ნაც მოძრაობის მხარდაჭერთა ჩაყვანა არც უარყოფენ და არც ადასტურებენ. ჩვენ ვართ კერძო კომპანია რა და თუ განხორციელდება, შესაბამისად ჩვენ გავაკეთებ კომენტარს. მე გიხსნით ესე თანაც გეუბნებით ამ თემასთან დაკავშირებით, ანუ თუ განხორციელდება ეს გადაყვანა, კომპანია გავაკეთებს კომენტარს. Arasamtavrobo organizatsia saertashoriso gamjirvaloba sakartveloshi amboben rom tu kompaniya martveli partiis aktivistebis transportirebas upasot moaxtens am shemtkhovashi es kompaniis mkhridan ukanono shetsirulobat chaitvleba ეს 400 სამარშრუტო ტაქსი თბილისიდან საკმაოდ დიდი რაოდენობის ტაქსებზე საუბარი და შესაბამისად არსებობს ეჭვირა შეიძლება ტრანსპორტირებას მოქალაქეების ტრანსპორტირებას საფრთხეს შეექმნას ქალაქში და არ იყოს საკმარისი სამარშრუტო ტაქსები რომ დროულად მოემსახუროს და თავის ვალდებულებების შეასრულოს აღნიშნულმა კომპანიამ რაც გააჩნიათ ხელშეკრულებით თქვა იყო არასაბაზრო პირობებით ამ სამარშრუტო ტაქსების დაქირავება ხო ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ შეიძლება უკანონო შემოწირულობა იყოს ბიზნესის მხრიდან. თბილისის მიკროავტობუსმა 2011 წელს ქალაქის მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერის შედეგად თბილისის ადმინისტრაციულ საზღვრებში მგზავრთა გადაყვანის ნებართვა მოიპოვა. თელავის რაიონის სოფელ ლაფანყურთან გამართული მოვლენების გამო ქართულმა ოცნებამ თელავში 2 სექტემბრისათვის დაგეგმილი აქცია გადადო. ეს განცხადება დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე ჟურნალისტებთან კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა, თუმცა მას არ დაუსახელებია კონკრეტული თარიღი, თუ როდის გამართება თელავში კოალიციის აქცია. ქართული ოცნება ხელისუფლების გაჭირებული ადამიანების პიარისთვის გამოყენებაში ადანაშაულებს. კოალიციაში აცხადება, რომ ვაჟაობაზე ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატი ზურაპოტიაშვილის ქველმოქმედება წინა საარჩევნო დადგმული პიარ კამპანია იყო. ქართული ოცნება ფაქტის გამოძიებას ითხოვს, მიიჩნევენ თუ არა მართლ პარტიაში ოტიაშვილის მიერ საარჩევნო კამპანიის მიმდინარეობის დროს მოქალაქისთვის 500 ლარის გადაცემას მოსყიდვათ. ნაციონალური მოძრაობა მაჟორიტარების კანდიდატის ქმედებაში კანდარღვას ვერ ხედავს. ქართული ოცნება ნაციონალური მოძრაობის დუშეთის მაჟორიტარ კანდიდატ ზურა ბოტიაშვილს ამომრჩევლის მოსყიდვაში ადანაშაულებს. სოზარ სუბარმა ფაქტის გამოძიების მოთხოვნით პროკურატურას, უწყებათა შორის სახელმწიფო კომისიას და ცესკოს უკვე მიმართა. ზურა ბოტიაშვილმა ჩაიდინა ამომრჩევლის მოსყიდვა. ერთ-ერთ მოქალაქეს მან გადასცა 500 ლარი ამომრჩევლს ამ რაიონში მცხოვრებს. კანონის დარღვევა არავის არ ეპატიება. სხვასაც აქვს, სურვილი ალბათ რომ დაეხმაროს. გაჭირებულ ადამიანებს, მაგრამ სამწუხაროდ ვერანაირ არავის ვერ ეხმარება. კომუნისტებსაც კი, ბოლშევიკებსაც კი, იმ დროს როცა ქართულმა ხალხმა, წერილმა, პოეტებმა იძალავეს და აკრძალულ პერიოდში დააფუძნეს ეს ღონისძიება, მაშინაც კი არ გაუბედია არავის, რომ პარტიული ღონისძიება ყოფილიყო. ვაჟაობის დღესასწაულზე მართველი პარტიის კანდიდატმა უსინათლო მომღერალს 500 ლარი აჩუქა და საკუთარი საქციელი ქველმოქმედებით ახსნა. გაჭირებული იყო და ადამიანურად დაвихმარე. თქვენს რომ ნახოთ, თქვენს დაიხმარებით. აი ამიტომ ვერ ვუგებთ ერთმანეთს. ახლა ამაზეც გამაკრიტიკებთ. ბატონო ზურაბ, არ მიგაჩნიათ რომ ეს პარტია ამომრჩევლის მოსყიდვაა?
Ara rashuvashi amobshevlis moskhidva. Chemi jibidan davekhmare adamianurat. Shemetsoda da davekhmare. Usinatlo iqo. Partia se gzaleba candidatis, წარმომადგენლის ან სხვა პირის მეშვეობით პირდაპირ ან არაპირდაპირ საქართველოს მოქალაქისთვის ფულადის აღსრების, საჩუქრების და სხვა მატერიალურ ან არამატერიალურ ფასეულობათა გადაცემა. Სისხლის სამართლის კოდექსის 164 მუხლით კი ამორჩევლის მოსყიდვა 3 წლამდე თავისუფლების აღკვეთით ან ჯარიმით ისჯება. მართველი პარტია ოტიაშვილის ქმედებაში კანონ საწინააღმდეგოს ვერაფერს ხედავს. Ertiani naționaluri mădrauba aris is politicuri zala, romista tuisat mnișnolovani aris partia bis sakmianova i gosrula ce sabami sobași im anum de blubasta romeli situalist ineps uar samopșeulis moskidoaze. Taktakishvilis musazrebas arasamtavrobo organizatsiebi ariziareben. Samartliani archevnebisa da demokratiis saertashoriso sazogadoeba samartadamtsav organoebs mouzodebs. Mtsxetamtianetis sainformatsio tsentris mier gavrtselebuli informatsia tanxis chukebis faktze sastrapot gamoizion. Samotzemeti arasamtavrobo organizatsia khelisuflebisgan jurnalistebs da zetsolis faktebis gamoziebas itkhos. Es shengekhebas paralelurat itsqeba kidev erti mashtabuli kampania, romelits miznat kveqanashi jansaghi media garemo shekmnas isaghavs. Sakartvelos eronuli platforma ganzkhadeba sakveqnebs, romshits sami ziritadi motkhona, maskerisa da mastoferis gagzeleba archevnebis shemdeg, maestros kutnul satelitur antennebze qadaghis mokhsna da jurnalistebze ganxortsilebuli zetsolisa tu zaladobis faktebis gamozieba. Arasamtavrobo organizatsiebi jurnalistebis uplebebis datvisa da media garemos gaumjobesebistvis ertiandebian. Sakartvelos eronuli platforma avtselebs ganzkhadebas, romelsats 60-ze meti organizatsia uertdeba. Arasamtavrobo sektori maskerisa da mastoferis printsipebis archevnebis shemdgom gagzelebas, aseve jurnalistebze zetsolisa tu zaladobis faktebis gamoziebas da pasukhismgebeli pirebis darjas moitkhos. Eronuli platforma telekompania Maestros kutnili sateliti antenebis daqadagebasats aprotestebs da khelisuflebisgan მედით ნაბიჯებს მოითხოვს. Ჩვენ განვაცხადეთ მზადყოფნა, როგორც ამოქალაქო საზოგადოება მონაწილეობა მივიღოთ ამ პროცესის, ანუ სატელიტური ანტენების დარიგების გავრცელების მონიტორინგში, რომ ეს პროცესი მთლიანად იყოს კანონის ფარგლებში. Განცხადების ერთ-ერთი მხარდამჭერი და გაზეთ რეზონანსის რედაქტორი ლაშა ტუღუში 60-ზე მეტი ორგანიზაციის ერთი საკითხის გარშემო გაერთიანებას მასშტაბურ მოვლენად მიიჩნევს. მხოლოდ მედიაზე ფოკუსირებული საზოგადოებრივი ორგანიზაციები გამოხატავდნენ და თვითონ მედია გამოხატავდა პროტესტს ამ საკითხებთან მიმართებით. ძირითადად ეხლა 60 არასამთავრობო ორგანიზაცია, რაც არის ძალიან დიდი რიცხვი, გამოხატავს იდენტურ დამოკიდებულებას. Arasamtavrobo sektoris წარმომადგენლები კამპანიის გაგრძელებას მანამდე გეგმავენ, სანამ ხელისუფლება რეალურ ქმედით ნაბიჯებს არ გადადგამს ქართული მედია გარემოს გაუმჯობესების მიზნით. ეროვნულ პლატფორმასთან ერთად აქტიურ კამპანიას გეგმავს ეშენგეხებაც. ჩვენ ვაპირებთ, რომ ძალიან აქტიურად გავაგრძელოთ ლობირება კამპანია შენგეხებას ფარგლებში. ჩვენ ძალიან აქტიურად ვაპირებთ საქმიანობების განხორციელებას და მთელი სექტემბერი ალბათ ძალიან დიდი ყურადღება დაეთმობა ჩვენი მხრიდან ამ თემებს. ჩვენი მხრიდან ამას აუცილებლად მოყვება კიდევ სხვა ტიპის საქმიანობა და აქტივობა. ეს იქნება კიდევ უფრო ფართო მასშტაბიანი კამპანია. Arasamtavrobo organizatsiebi წინასაარჩევნოდ ქვეყანაში არსებული მდგომარეობის შესახებ ინფორმაციას რეგულარულად მიაწვდიან საერთაშორისო ორგანიზაციებს, დიპლომატიურ კორპუსს და ევროკავშირის შესაბამის ინსტიტუტებს. ამასთანავე, მთელი სექტემბრის განმავლობაში სისტემატურად გამართება აქციები და ღონისძიებები თავისუფალი მედია გარემოს მოთხოვნით. Როგორ ასრულებს ხელისუფლება დანაპირებს პარლამენტის ახალი შენობის მიმდებარე სამი კორპუსის ფასადების საგანგებოდ 26 მაისის ხდომისთვის შეაკეთეს. Ადგილობრივები უბნის კეთილმოსაწყობად სხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებს დიდი ხანი ელოდებიან, თუმცა ჯერჯერობით ირაკლი აბაშიძის გამზირზე ბევრი არაფერი შეცვლა. ჩვენი ქუთაისის ბიუროს რეპორტაჟი. Ადგილობრივი ხელისუფლების დაპირების მიუხედავად ქუთაისის პარლამენტის წინ მდებარე საცხოვრებელ კორპუსებთან ინფრასტრუქტურა ისევ მოუწესრიგებელია. Აბაშიძის გამზირის მცხოვრებლები წლების განმავლობაში არსებულ ყოფით პრობლემებს დღემდე უშედეგოდ უჩივიან. წყალი რაფერად არ ქონდა, არც ახლა არ აგვა. დილას მოდის 12 საათზე მერ წყალი რო გინდოდეს 1 მეტრას ვერ იშოვა. აი ეს შეცვლი ჯერ არაფერი არაა შეცვლილი. ირიქით, გზა დაგვიგეთ და შემოსასვლელი, რომელიც შემოვდიოდით და ახლა ვერ შემოვდიოდით. ამისათვის დაგავიაროთ ეგრე 9 კილომეტრი. ერთადერთი ცვლილება, რაც პარლამენტის მშენებლობას ქუთაის ურუბანში მოჰყვა ბინებზე ქირის ფასის მატებაა. ადრე იქ დაუშვათ ერთოთახიანი ან ოროთახიანი ბინა ქირავდებოდა დაუშვათ 50 ლარა თან 100 ლარამდე, ეხლა $300, $500 და ასე შემდეგ.
Teritoriul ერთეულის თვითმმართველობა აბაშიძის გამზირზე კეთილმოწყობის სამუშაოების დაწყების დროს ვერ აკონკრეტებს. Pasuchs გამარჯვების მუნიციპალიტეტში ქალაქის მერი იდანელიან. Infrastructurasan dakavshirebit mar proektebi კეთილმოწყობაში უნდა მოიცეს. Rehabilitirebuli infrastrukturis imitatsia sakanonbeblo organos shenobastan dges kholot is sami korpusi knis romlis fasadebits parlamentis sazeimo gaxsnamde sagangebot sheaketes. Amis miuxedavat abashizis gamziris mosakhleobis natili dekembris dadgomas cher kidevelis. Dros romelmas parlamentis amokmedebastan ertat shesazlua mati qopiti problemebits moagvaros. Საქართველოს ეროვნულმა მუზეუმმა და შოთა რუსთაველის ეროვნულმა სამეცნიერო ფონდმა ქართველოლოგიის საერთაშორისო სკოლა გახსნა. დმანისის საზაფხულო სკოლა ფუნქციონირებას ხვალიდან დაიწყებს. სტუდენტები და პროფესორები სხვადასხვა ქვეყნიდან საზაფხულო სკოლისთვის კონკურსის წესით შეარჩიეს. Amerikis, Brazilis, Turkatis, Litvisa da Germanis, mokalakebi, at dges dmanisshi gaatareben. Khvalidan isini kartologiis saertashorisos skolis studentebi gaxdebian. Skolak eronuli muzeumisa da Shota Rustavelis sametsniero fondis initsiativit gaixsna. Darzonebuli va ro am tipis proektebi zalen upro meti ikneba da upro meti sashvaleba gvekneba ro sruliat gasxvoebul საზოგადოებას გავასწრო ჩვენი ქვეყნის ისტორია და ჩვენი მეცნიერების მიღწევები. Სკოლა საზაფხულო იქნება და სწავლა 10 დღე გაგრძელდება. სტუდენტებს თეორიული ლექციები ჩაუტარდებათ და პრაქტიკულ სამუშაოებსაც შეასრულებენ. ისინი იმ არქეოლოგიურ გათხრებში მიიღებენ მონაწილეობას, რომელიც დმანისში მუდმივად მიმდინარეობს. Этот проект мне очень интересен, я сам. Ეს ჩემთვის დიდი პრაქტიკაა. აქ მუშაობა ძალიან შთამბეჭდავია, თქვენმა კულტურამ უკვე დამაინტერესებს. იმედი მაქვს ხვალიდან საქართველოს ისტორიას უკეთესად გავიცნობ. მე ძალიან მიხარია, რომ აქ შემიძლია ყოფნა, იმიტომ რომ ძალიან ლამაზია, ძალიან ძველი ადგილია და ისტორია ძალიან საინტერესოა. Мтем соплиошия. Проектის ორგანიზატორების თქმით, ამ ტიპის სკოლის დაარსება უცხოელი სტუდენტებისთვის ქართველოლოგიური მეცნიერების პოპულარიზაციას ისახავს მიზნად. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მხოლოდ მიმდინარე წლების განმავლობაში შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მიერ 4 ასეთი საზაფხულო სკოლა იქნება დაფინანსებული და ამ პროგრამის ფარგლებში 60 უცხოელი სხვადასხვა ქვეყნებიდან მონაწილეობას მიიღებს ამ პროგრამაში. Sastavlo programis monatsileebi 10 dghis ganmalobashi gaevlian kurs sakartvelos istoriis khelovnebat tsondeobis arkheologiis etnologiisa da numizmatikis dargebshi programis farglebshi nachnebi ikneba dokumenturi filmebi gaemarteba diskussieebi skolis sastavlo programashi monatsileoba ufasoa kursdamtavrebulebs sertifikatebi gadaetsamat კონკურენტ 19:09 საათზე ნათელაზაშვილთან ერთად მოკლედ დღის მთავარი და მნიშვნელოვანი ამბები კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. 20-მდე შეარაღებული პირიდან 11 მოკლული დანარჩენის კვალი ამ დროისათვის დაკარგულია. ხელისუფლება აცხადებს, რომ 11 გვამი ნაპოვნია და ისინი მუსლიმანური წესით უნდა დაკრძალონ, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა მათგანი ამ დროისთვის უკვე დასაფლავებული უნდა იყოს. მოხდა თუ არა მათი იდენტიფიკაცია ამ დრომდე არ კონკრეტდება ჩრდილო კავკასიის, რომელი რესპუბლიკებიდან იყვნენ შეარაღებული ჯგუფის წევრები და რა მიზნით იყვნენ შემოსულები. ერთადერთი რაც გავრცელდა განადგურებული ჯგუფის ამსახველი ვიდეო მასალა, სადაც ბანაკისთვის საჭირო ყველა ატრიბუტი ჩანს. შეიარაღებული ება გამის ხედვის ხელსაწყოების საძილე ტომრები, ყურანი, რუქები, კავშირგაბმულობის საშუალებები, ასევე ცხედრები, რომლებსაც სახე აქვს დაფარული. სპეცრაზმელი, რომელსაც ორი დღის მანძილზე ოჯახის საავადმყოფოებსა და პროზექტურებში ეძებდა, დღეს სახლში მიასვენეს. არჩილ ჩოხელის ახლობლებს არავინ ოფიციალური სტრუქტურებიდან, მათ შორის არც გარდაცვლილი სპეცრაზმელი სამსახურიდან არ შეატყობინა, რომ ის სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს დაიღუპა. მსოფლიო ჩემპიონის გარდაცვალების ამბავი მათ ტელევიზიით შეიტყვეს. მეცხრეართან კონტაქტი დაღუპული სპეცრაზმელის ოჯახმა მას შემდეგ შეწყვიტა, რაც მცხეთაში უცხო პირები გამოჩნდნენ. რატომ არჩდებია მძევლობიდან გათავისუფლებული ახალგაზრდები კამერების წინ? სოფელ ლაფანყურის ხუთი მცხოვრების სახლებში პოლიციამ წუხელ დააბრუნა. კომენტარს მედიასთან აღარც ახალგაზრდების ოჯახის ის წევრები აკეთებენ, რომლებსაც ორი დღის მანძილზე ხელისუფლების ვერსიაში ეჭვი შეჰქონდათ. მედიასთან მხოლოდ ერთი ახალგაზრდის დედა საუბრობს და გატაცების ვერსიას გამორიცხავს. მეცხრეარხის გადამღები ჯგუფი დღეს იმ ადგილზეც იმყოფებოდა, საიდანაც ოფიციალური ვერსიით ახალგაზრდები გაიტაცეს. ადგილი 7 კილომეტრით არის დაშორებული სოფლიდან.
ექვსპუნქტიანი მიმართო 10-თვიანი რეპრესიების შემდეგ. ბიძინა ივანიშვილი დღესვე მოაწერს ხელს არჩევნების შედეგების აღიარების ვალდებულებას, თუ ხელისუფლება მის მიერ შეთავაზებულ წინადადებას დათანხმდება. დღევანდელი განცხადებით პასუხისმგებლობა მართველი პარტიის გარდა არჩევნების სამართლიან გარემოში ჩატარებაზე საერთაშორისო საზოგადოებასაც ეკისრება. ივანიშვილის თქმით, სწორედ დასავლეთის პოზიცია ერთადერთი მექანიზმი, რომელსაც სააკაშვილი ანგარიშს გაუწევს. სახელმწიფო აუდიტის სადამსჯელო ოპერაციების შეჩერება, ემიგრაციაში მყოფი მოქალაქეებისთვის არჩევნებში მონაწილეობის უზრუნველყოფა და სატელიტური თეფშებზე შეზღუდვის მოხსნა. ამ და სხვა მოთხოვნების შესრულებაზე ხელისუფლება დღეს უარს ამბობს. Borjomshi Bera Ivanishvilis koncerti gadaido amis mizezi Lopotas kheobashi ganvtarebuli movlenebi gakhta organizatorebis ganchadebit koncertis gadadebis gadaqotileba tavad Bera Ivanishvilma miigo koncertis sakhelzodebit kpirdebi Borjomshi 12 avgustos პირველ 12 აგვისტოს უნდა დაგამართულიყო. ამ შესახებ ბორჯომში ინფორმაციის გავრცელებას კონცერტის ორგანიზატორები ხვალდილიდან დაიწყება. ლოპოტას ხეობაში განვითარებული ტრაგედიის გამო სამწუხაროდ 31 აგვისტოს დაგეგმილი კონცერტი ბორჯომში გადაიდო. კონცერტი აუცილებლად ჩატარდება ისევ აღნიშნ 12 სექტემბერს. კონცერტის გადადება ბერასურველი იყო პირველ რიგში და რა თქმა უნდა ორგანიზატორებიც ამაზე შეთანხმდნენ. Da, ის აუცილებლად ტურნე კვირდების ჩამოვა ისევ ბორჯომში. Cartoli Resorts Dana Janelidis Films Netavik Teatri Araris Vipsadenis Kinofestivalze specialuri Gildo gadaeca filmi Kahi Kavsadzis Chorebasa da Shemokvedebaze mogvitrobs. Shtatebshi filmis monatsilete ertkviriani turne tsarmatebit dasrulda. Regizor Nana Janelidzis dokumenturma filma Netavik Teatri Aris Amerikashi ertkviriani turne daasrula. 50 წუთიან ფილმში კახი კავსაძე საბჭოთა რეპრესიებს იხსენებს. მოვლენებს, რომელმაც მისი ოჯახის ბედი და მისი ბავშვობა განსაზღვრა. ფილმის სტრუქტურა ტრადიციული დოკუმენტური კინოს ჩარჩოებს ცდება და ერთი ოჯახის ისტორიით უახლეს წარსულს გვახსენებს. Oh, I love the movie. I'm actually from Russia. ფილმი ძალიან მომეწონა. ემოციურად ძალიან დავიმუხტე. ვიტირე კიდეც. მე რუსეთიდან ვარ და ეს ყველაფერი საკმაოდ ნაცნობია ჩემთვის. ფილმმა მაყურებელ საშუალება მისცა მსახიობის ნიღბის ქვეშ სრულიად განსხვავებული ადამიანი კიდევ ერთხელ აღმოეჩინა. Da, აღნიშნავ, რომ აქაური ქართველობა არც ეგანებირებული ვართ, ესეთი მნიშვნელოვანი პერსონების სტუმრობით და კინოგამომდინრე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, ვინც აი ამ ყველაფერს თავი მოაბა, ორგანიზება გაუკეთა და ესეთი ლამაზი საღამო გვაჩვქა. როდესაც ახლა ხვდები აი ამ ადამიანებს, ეს რაღაცას რაღაცნაირად მეჩვენება, რომ რაღაც თითქოს რაღაცას სიხარულის რაღაც პატარა მას ვაძლევა და მემრჩება ნაღველი მაგრამ სიხარულის და მე მაყოფილი ვარ. სულ ახლა ხანს ფილმს ვისბადენის კინოფესტივალზე ჟიური სპეციალური ჯილდო გადაეცა. ანიმაციური ფილმების საერთაშორისო ფესტივალი ნიქოში ღონისძიება გორის რაიონში ოკუპირებული ტერიტორიის საზღვარზე 3 სექტემბერს გაიხსნება. ფესტივალი შარშან ნიქოზისა და ცხინვალის ეპარქიის მიტროპოლიტმა დაარსა. მასში სხვადასხვა ქვეყნის წამყვანი ანიმატორები მიიღებენ მონაწილეობას. ჩრდილების სახელმწიფო თეატრში წინა საფესტივალო სამზადისია. სპექტაკლით რა საოცარი დღეა ბუდრუგანა გაგრას დასი ნიქოზის საერთაშორისო ანიმაციურ ფესტივალზე უნდა წარდგეს. წელს გვექნება ორი საერთაშორისო ფესტივალი, სუზდალის და დრეზდენის ფესტივალის დღეები გვექნება. მომავალ წელს ემატება სოფიის. ამ ფესტივალის მიზანი არის დაიშვას მხოლოდ მხატვრულად საინტერესო ფილმი. ფესტივალი პირველ რიგში გამოირჩევა იმით, რომ ახალ ავტორი შეჯიბრი არ არსებობს. The site was both. ფესტივალზე ნაჩვენები იქნება საერთაშორისო კონკურსებში გამარჯვებული უცხოური ანიმაციური ფილმები. აგრეთვე შედგება ქართველი რეჟისორის დებიუტი. ფინსკია უკანასკნელი წერილი 27 წუთიანი ანიმაცია არის. ორი სიტყვით რომ ვთქვა, ეგ არის ვან გოგი მოგზაურობს თავისი ნახატებში და ხვდება თავისი გმირებს. ვან გოგის 27 წუთიან მოგზაურობასთან ერთად მაყურებელი დამწყები ანიმატორების ფილმსაც ნახავს. პროგრამის ფარგლებში ნიქოზის ანიმაციური სტუდიის აღსაზრდელების მიერ შექმნილი ფილმის პრემიერა შედგება, რომელსაც პატარა რეჟისორებმა შობა დაარქვეს. ფესტივალის ფარგლებში საქართველოს უცხოელი ანიმატორებიც ეწვევიან, რომლებიც მასტერკლასებს ჩაატარებენ.
Master clasă chat arăben Gari Bardini, Alexei Petrovi, Mihail Aldașini, asebe Ala Ciuricau, romelic Germanii Danaris, da, Polonetitan, Vitold Girși, Polonetis animații Sertertertu Puzem de Belia. Programul de actualități în Apple Schwadas Hosahis Cultural Honistie Bepsi, regizor Reptanertet, muzicos, abitam Hatorobis Chair Tobian. Tagegmilia Levan Kharanaulis gamopena nanxobutia da Teimuras Bakuradze ertoplivat chemuktavaseben multimedia festivali ixureba Anchis Khatis tazris galobelta gundis konsertit romelis gaimarteba Tserovanshi devnilebit dasakhlebul mosakhleobastan. Nikozis animatsiuri filmebis meore saertashoriso festivali 8 septembrambde gagzoldeba. Survoltatvis avtobusebi Respublikis moedinne qovoltdghiurat gava. Da, mă aflasem atrobinesc rom Goris Dilasa da Portugaliuri clubi șehodris angarișu cu nolitoria gorelebi isevage ben bolose caberizem tavari kitvis stumnebisa da temebishes ghabis tavad gvesaobreba eka sagamshidobis. Sagamshidobisa natia miveselmobi chvens maqurebols kartuli otsneba dges ganzxadebas avtselebs da diplomatebs impirobebs atsnobs romolta sheusrulebobis shemtkhovashi archevnebs samartliana da armichims. Mtavar kitvas soreda am temaze dges David Usupashvili upasukhebs gadatsemis meore natsilshi. Sheitsvatla tu ara politika chti Caucasiastan mimartebași lașa națiunii lui Ganshevet de bit, am șechit hoze pasuhis mirebas. Eka madlobam, tavari kitwaram de nimetuci, ahali ambis de asule bistav nale gava, eteršit, când nu urabdit metri arsrasadze, natelaze șultanetat, mehvalam de gemștovit nahvakis.